ახელ ერთმა ჯიუტმა მერცხალმა ზამთარში გადაწყვიტა ჩემ სამშობლოში გავფრინდებიო და თოვლით გადაპენტილ ჩემ ქვეყანას მოვინახულებ. დედა. სამშობლოში რო ჩამოფრინდა ერთი პატარა ბეღურა ნახა და ჰკითხა: შენ აქ რატომ ხარ ბეღურა? თბილ ქვეყნებში რა დარახარო? ბეღურა მიუგო: რა დარავარდა? მე სულ სახში ვზივარ და გაზაფხულს ველოდები. მოდი. მოდი. აი ამ ბეღურას გაუმარჯოს. რომელიც სულ სახში ზის და მე მელოდები. გამოიწერეთ Emigrant TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.